მეგობრებო, გამარჯობათ. დიდხნიანი პაუზის მერე გიერთდებით. მოკლედ დაიგეგმა რამე ეს ზაფხული ძალიან ჩაგვევარდა სამწუხაროდ. რავი, სხვადასხვა მიზეზების გამო ხან დაგეგმილი ექსპედიცია ჩაიშალა, რაღაც ამინდები არ იყო, ხან ვერ მოვახერხეთ, ხან გასული იყო ხაზი და მოკლედ ამ ზაფხულს ძალიან დიდი ჩავარდნა ქონდა, მაგრამ არა უშავს. გამოვასწორებთ. მოკლედ დაიგეგმა გადადებული ექსპედიცია, მივდივართ თუშეთში, დღეს არის 12 სექტემბერი. შევიკრიბეთ 13 მანქანა. ამინდები ცოტა არასახარბიელოა, მაგრამ მაინც აღარ ვუშინდებით რა, გადავწყვიტეთ მაინც რომ წავიდეთ და ნახოთ. იმედია გაგვიმართლებს და მთლად ძალიან ცუდი ამინდები არ აგვიხადა, რა ვიცი, ერთმანეთს ძმებს კი ვნახულობთ ხოლმე შინაურები ერთმანეთს, მაგრამ მაინც ამდენი ხანი არსად არ გავსულათ, გაგვიხარდა, რავი, ბედნიერები ვართ და ეს ვიდეოც ეხლა სამწუხაროდ სავარაუდოდ, რავი, როდის დაიდება არ ვიცი, იმიტომ რომ ვინც გვიკეთებდნენ, ვინც გვეხმარებოდნენ ჩვენ ვიდეოების მონტაჟს, ის ბიჭები ჩვენთვის ვეღარ იციდნენ, ვეღარ ახერხებენ, რომ დაგვეხმარონ ვიდეოების დაწყობაში და რავი, თუ ვინმე ისეთი ადამიანი გამოჩნდა, ვინც შეძლებს და გაგვაკეთებს ვიდეოს, მალე გავაკეთებთ, მალე დავდებთ. თუ გაგვეწელება, ამისთვის ბოდიშს მოგიხდით და რავი, ვიღებთ ყველა შემთხვევაში ვიღებთ. ჩვენ მასალა გვექნება და ვნახოთ, თუ ეს ვიდეო უყურებთ, ესე იგი ვიღაცა დაგვეხმარა და გააწყო ის ვიდეო. იმედია მოგეწონებათ ვიდეო, იმედია, რა ვიცი, მშვიდობით დაბრუნდებით და დიტრი, მონატრებული გაქვს, არა? წარმატება უსურვოთ ჩვენ ჯგუფს. კი. გავააქტიურდებით ეხლა იმედია და ვაპატიებთ ცოტა ეს ჩავარდნა. ნუ გავიძვათ რა ნელ-ნელა მაშინ. წავედით. წავედით ბიჭებო! წავედით. მე ვიყავი გუშინ, გაგი უნდა გადამიპარქა მე. ტაგან დამავიწყე რა მეთქვა. თუშეთში მივდივარ მეხუთე წელია ზედიზედ. კლუბიდან მივდივართ ოფიციალურად ორი წელია, მაგრამ არასდროს არ ვყოფილვარ შემოდგომას და ყველა იძახს რომ შემოდგომა სილამაზე. განსაკუთრებულად ლამაზიაო და აი დღეს მახავთ ერთი რა. გაღებული რო ნერვიულობდი, ხედავ რა. აბა რა უნდა ქნას ამა გიო, ჰა? ამ ხელას ვერ მიყენია, იმ გზაზე ნერვიულობდი. ბუხარი უყენია. ბუხარი. ეხლა მოვედით მოკლედ ალვანში. უნდა შევივსოთ საწვავით და მერე უკვე გავუყვებით თუშეთის გზას. 4240 ლარი ნელ-ნელა ვიწყებთ ასვლას, ნუ გადმოვედით თუშეთის ნომრების გარეშე, ნომრები მისადგომებზე. მოკლედ ვიწყებთ ეხლა უკვე თუშეთისკენ ასვლას ნელ-ნელა. ბიჭებო, ვინც პირველად ვართ რა, ზმურად, დისტანციები, არაფერი სირთულე არ არის, მაგრამ მაინც ხო იცი სიფრთხილეს თავი არ ტკივა რა. საყურადღებოა და მთავარი არ გაუთამამდეთ. დანარჩენი ცუდი გზა არ არის. დავიცვათ, მომავალი მანქანები რო შეხვდებიან, იქ მიხვდები რა, რო გაგინქებთ, დაუთმოთ, იმიტომ დიდი კოლონა ვარ 13 მანქანიანი და ადვილი არ იქნება რომ გზა რო აგვირიონ რა, ისა აგვიარონ გვერდი რა და ყურადღებით ერთმანეთის გადასწრება რა თქმა უნდა დაივიწყეთ და დისტანციებით ვიაროთ რა. კალმახი გადმოხტა. მოედით! დაიცა, მამია მოვიდის. მაიტა შამი ფარებს? ბაჩიკო, მოვედით. ამოვედით. დაჯიასთან მოვედით რა, გამოაჩინე კადრი ჩვენი. მე შეგიძლია დადახში ფეჩთან შეგრძენ და თბილა ფეჩი დიდია. მადლობა. აბა რა დაისვანია რა ეგ. კაკაშდა გავარდა. მამი რა ვახარ ძმაო? ჯიგრულადა, ჯიგრულადა. მოდი ბაჩუტი, მოდი. გავამწვანოთ, მაინც აბა დაიწყო აქა. ყველაზე გამოსაჩენ ადგილას, მანდარა. აი კარებზე ჯობია, კარებზე. აი ეხლა რამის გადაგახდები, ეს ბოლოს დაგიანგარიშებ, ჩამოგიჩოთ. აქეთ უნდა გადამიხადო ბიჭო, რეკლამას გაკეთებ. არა, ჩამოგიჩოთ თავს. იცის? მისტერ პრეზიდენტ. გვიდანა მოგვიძღვენი და მისტერ პრეზიდენტ. და როგორი ლოგო გვაქვს დაჯი? აი ეგეთი ახსნობა არ გეყოლება. დაჯისთან მოდი შეგახედო. უსაყვარლეს ადამიანთან, რომელიც მთელს საქართველოს უყვარს. რუკის ფერებში ხარ და ძალიან მომწონს. აი ნახე როგორი სლოგანი და ლოგო გვაქვს. შეხედე. ეგეთი აქ ეგეთი სტუმარი აქ არ გეყოლება. For a certain Georgia. ხო, ჰუდები, მაიკები, ყველა. არა, დააკვირდა ლურჯ მანქანა, ნახე როგორი ნომრები. ჩვენ საქართველო ნახეს აი აი დაკარგი. მართალი ბრძანდები. ხო და ეხლა ვლოგს შეგა შატერე ყველა. გაგვარე ყველაზე გამოსაჩენ ადგილას გავაკარით. ამ პარტონები თვითონ დაჯი შემოგთავაზ აგე იქ თოვლია ვაფშე. ამდენი ბევრი პრეზიდენტი იყო, სიტყვა იყო. სეტყვა ის თუ თოვლია. ეს არის მთის ჯანჯახი. ოქტომბერს დავდებ მერე, ოქტომბერში. გადავიღე და არ ვდებ სანამ აქედან არ ჩავკიდებ, პანიკაში. აუ არა მაგარი ამინდია, ამბოთი ვაფშე არ ვიცი. გამოიარე. კი არ ცივად. ელა. ხუთების საშუალება ჩამოცხა, ჩამოცხა. რეკლამა თორე ვაღიარე. განა რამე. სალამი, სალამი. იღებდი რამე გზაში? კი, გადავიღე რაღაც. დღეს გადავდივარ. შენ აქ დიკლო. გოგირდი, გვერდი გამოვიდა იქიდან. ღმერთს მშვიდობით ამოვედით. მოვედით აქამდე მშვიდობით. ეხა აქედან ვიწყებთ. მშვიდობა და მადლობა ჩვენ სალოცავ ლოკაციების რა ლოდბა დალაშქვრებას. წყალობა და მფარველობა. გაუმარჯოს ჩვენ ქვეყანას. მადლობა ღმერთს ყველაფრისათვის. რა ყველა ჯიშისა ვართ, ოღონდ ქართველისა. აზელი დაზელი. ქართველისა. აბა. არ არის, არა. არ ეთლება. არა, სოდი მეთქი ახალგაზრდობაში და ეხლა არა არ სვავო. გამარჯობა პაპი. ცეცხლოდ დამწველო. აი, აი. უღვინო და დამაგრობელო. ბაჩა დასრულებულა აქაურობა. ჩვენ რო ვიყავით დასასრულებელი. შაშა რო ვიყავით დასამთავრებელი იყო და მაგარი ადგილია, ნახე პანორამა გვაქვს სერიოზული. ეს ძაღლი აპასნია, იმიჯება რომ. წეღან წამყვან. ჩემო თქვენ? გაუმარჯოს. რა კაცი გაგვეჩნდა, ბათუმის ეპარქიიდან. ბუხუ აკლია, მაგრამ არა. მაგრამ. კი. იგი ნენელა დადადი. თქვენ ვიცით, აქ აღარ არა, მახელა ნელა ნელა. არა, არა, წურავ, წურავ, წურავ. იგი მიაწე. მოდი, მოდი, ცოტა წინ, წინ მოდი, წინ მოდი, წინ მოდი, წინ მოვიდე, წინ. არა იყო, არა, წინ მოდი, პროსტა მოდი, მოდი. აი, გაჩერდი, გაჩერდი, გაჩერდი. გადი უკან, უკან გიერთე, შეჩერდი. არო, კაია, ნელა ჩა, ნელა. აი, ბიჭებო, თან მივაწვე წინიდან რო ისა. აბა, ნელა. დავაი, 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 არ გააჩერ, არ გააჩერ. აღარ ცურავს, გამოუსვი. მიდი, მიდი, მიდი. კაი. კაია. ბევრზე არ მოხვიდე წინ. არა, თქვენ აღარ ჩაგო, თქვენ როგორ გამოვიდეთ. მოდი. არო, შიო აიღო, მინდა გავიდა. ობა ეს გასულია, გასული. არა, არა. ახლა გავა. ლუფტია ცოტა რა. შიო, მოჩა კინო წაიდ სახლში. დამთავრდა წაიდ სახლში. მრავალფეროვანი და მრავალფეროვანი კლუბი ვართ. აქეთ დალევა, აქეთ ცეპა, აქეთ კიდე ჭადრაკს თამაშობენ. სვანეთის ჩემპიონი და იმერეთის ჩემპიონი ეჯიბრება ერთმანეთს. რა თენდა? ვისაც აბა ბიჭებო, ვიდრე აი ამ დღემდე გულიერა დღეს აღარ არიან, ყველას მოგონება იყოს. ესე იწყება დილა რა უკან. უკან ესე სადიხები. ცოტა ხანი ეხა. მე დიდხანს ვიყოთ იმათ მოსაგონები. მახმელაზე მყოფი ბიჭები, დაბასკურზე მყოფი ბიჭები სულს მოითხოვენ და გავდივართ უკვე. ჰა, უთხარი ხარ, სად მივდივართ, აბა? დღეს ვიწყებთ გომეტრის ხეობით, სადამდეც შევძლებთ. წყალს შევხედავთ, თუ წოვათაში შევძელით გასვლა ვაფშე მაგარი იქნება, წყალს შევხედავთ რა, რამხელა იქნება დონე. მოუვლით გომეწარს, მერე გადმოვალთ პირგველაში და გადავალთ პირიქითში. ცოტას დავიტოვებთ ხვალისთვის, ახლო სანახაობას და მერე სხვა დილით დავცხებთ შუადღემდე და წავალთ ბარში. ო! ბიჭო, ბიჭო, ბიჭო! რა? მაგანათი არა. ე. დავრჩით. გაჩერდება. სად წავა? არ დავრჩით. ფუი, წავედი. დაიცა ბიჭო, აქ არის გადასაღები, სად წავა? ამ ზევიდან გადავიღე. ნუ უშლი ძალიან ხო ოპერატორმა ის იქ. არა კიდევ კაი არ გადავარდა იქ. საიდან ჩაცე? მოდი, მოდი, მოდი. მოდი, მოდი, მოდი. ბიჭო გააფუჭეთ. არა, მაინც. აი ეგ ეხლა ბოლომდე არა იყო, აი ეგრე აიღო. მაინც გადაწყვეტ. მე კარგია, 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 ეგრე უნდა, აბა რა. არა, არ გაასწორ. ო. ეს რა არის? ის არის? ო, აი ხო წავიდეთ. დედა. გური გამოდი არ გადავარდე ბიჭო. აი იქ უნდა წავიდეთ ძმებო რა. აქედან გზა მიდის, აი ეს არის მირგველა, გზაგასაყარი. იქიდან მიდის ერთი გზა გომეწარში, ერთი ერთი პირიქითში. აჰა. ანუ ქედის ქედი პირიქით. ხო, შუაში არის მაგრატელას ქედი. ნაყაიჩოს უღელტეხილი და მთელი ამბავი. ნახოთ. ყველაფერი უნდა ვნახოთ. აი ნისლი რო არ ყოფილიყო ბევრად მაგარი ჩანს, მაგრამ ესეც თავის საბანია რა. ბიჭო! ალეკო. რა არის თუშეთი? ის არის აქ როგორ არ ვიყავი ამოსული ხო რო, ჰა? წინა წელს იქიდან რო გადავედეთ. მოდი მამი, ავად მოემზადე. ხახაბოდან შუაში მოდი, პირდაპირ მოდი მამი. დაბლა რო იყო ჩიღლაურთა მოეფარა, ეგ არის ხახაბო, იქით არის შტროლთა და ჟველურთა. აბა შეხე რა შეიძლება. ანუ ეგ ხომა სხვა არის. ხო, ეგ მაქედან მოვედით, აი იქ ხეობიდან მოვედით რა. ამის უნახაობა არის დანაშაული. ყველა ქართველი მეცოდება ვისაც ეს სილამაზე ნანახი არ მე კაი რამდენს არა. 31 წლის ვარ და ახლა ვნახე პირველად, მაგრამ ხალხ მამაჩემი ნამყოფი არ არის. 66 წლის კაცია. რა, ალბათ საქართველოს 80% ნამყოფი იქნება 71%. აი გარბიან ევროპაში, კი ევროპას თავის ხიმა ჯერ შენ იქ ნახე აი ეს რა. შვეიცარიის შუბა დავხიე, ჰა? შვეიცარიაში კოშკს ნახავ? ეს ქურეს ეძახიან ამ ადგილს. თუშეთში ერთ-ერთი ლამაზი, ყველაზე ლამაზი ადგილი, ერთ-ერთი გადასახედია, ძალიან დიდი, კარგი ლამაზი ხეობაა და კაი სასურათეებია და ყველა ვინც თუშეთის ვიზიტორია აქ მოდის და ფოტოებს იღებს. ალეკო! ნუ ერთ-ერთი ღირსშესანიშნავი ადგილი არის ეს. აგე ციყვი უკვე ყველაფერი დაბე. ეს გომეწარი მე მგონი გომეწარი, ეს მე მგონი გომეწარია, რა ისე არა ბიჭო, რა გომეწარი ჯერ არ შესული. არა, ვიდეო განახე. აა. მე მგონი გომეწარია. გოჭორნაში ხო ხარ ნამყოფი? ეგ არის გომეწრის ხეობა. აგეთ ციყვი გადავუღე ბიჭო. აბა აი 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 ციყვი ჩხიკვი. აბა აა ნიცა თავისი ხიბლი ქონია, აი. აბა წავიდა სადავარ? ბიჭო დედა მოვა. აა გადასახედი ეს არის? ხო. აი ნიამორები დახტუნავენ ხოლმე რა და თუ გაგიმართლათ დაინახავთ. აბა თვალი როგორ არის? აბა მონადირეები შენ გაქვს დანახული? ჰა? შენ გაქვს დანახული? არა. ესე იგი არ არის. არა, მართლა ეხლა ვიტყვი, რომ ძალიან გაგვიმართლა რომ აი ადგილობრივია, ჩვენი მეგობარია, ჩვენი გიდი. ანუ გიდი რომ იცის ადგილი ყველა დეტალ რომ აი ესე გვათვალიერებინებს და კიდე ერთი მადლობა ამისთვის შენ ძმო განსაკუთრებულად რა. ო ბიჭო, ყველა აი რო არის თავისი ხიბლი რა. ადრე გაზაფხულზე არის ჯერ კიდევ გაღვიძებული არ არის. მერე აი ივლისში არის აი ხასხასა სიმწვანე რა. ივლისში. ივლისში. ხო რა ლამაზი არის. ხო და. აა იქ სადაც გაზაფხული ივლისში იწყება, ეს არის? აი სადაც საჯიხვეებს თოვლი არ სცილდება. სადაც ალაზანი ბობოქრობს თაონება, სადაც თუშიკაცის ცხოვრება იწყება. თემო, აბა პირველად ხარ ტურზე, თქვი ორი სიტყვა რამე. აი ამ ფონზე, ჰა? მოკლედ ბიჭებო, სასიამოვნოა პირველ რიგში თქვენთან რომ შემოვედი და პირველად ვარ, ბევრგან ვარ ნამყოფი და რავი, სამოთხე არის ჩვეულებრივი რა. შენ ჩამოგრჩები ძალიან და უნდა დაგეწივნენ. და რავი, ერთად ვიაროთ ყველგან და საქართველო ვნახოთ ყველამ. გენაცვალეთ ბიჭებო, სულ ყველას 33000 ვეს. გენაცვალეთ, თემო. ესეც აი რაღაც ამოუცნობი ცხოველი დავიჭირეთ აქა. პოლიცია გაწერია მან და? რამდენ მეტრზეა მოხვე? რამდენი მეტრი თქვი? არა, აქაური მკვიდრი ხარ, აქაური ძმა? კი, გენაცვალე, ეხლა ჩამოვედი. ბატონ სოსოსთან ერთად. აგე ძველი გვერდია, სოსოც სოსო მას გვიკადე. ნახე სოსო რა ფონზე გიღებ, გვიკადე როგორც იქნა რა. რამდენ როდის იყავი ბოლოს ტურზე? ერთ სამი საუკუნის რომელ ტურზე იყავი ბოლოს? აღარ მახსოვს. დიდი ხანია არ ყოფილვარ. სოფლები. რაჭაში ხო არა თოლში რო რაჭაში ვიყავი მაშინ კაცო. მაგის მერე იყავი კიდე? კი. მე არ მახსოვს. ვიყავ, კიდე ვიყავ. გამოიძბინეთ. ყველაზე დიდი იქა ხო? დასახლებული პუნქტი. არა, ის ეხა ის არის უღელტეხილი 2350-იანი. ეს არის სოფელი. ერთი კაცი ცხოვრობს. ირაკლა პაპა. ხო, მოვედით მეგობრებო, ევროპაში ყველაზე მაღალ დასახლებულ სოფელში, პუნქტში. ეს არის სოფელი პოჭორნა, 2345 მეტრზეა. ხედი ულამაზესია ხოლმე, მაგრამ ნუ ნუ ნისლსაც თავის ისა აქვს, ამ მომენტში არ გაგვიმართლა, მაგრამ უკანა გზაზე იმედი გვაქვს, რომ ნისლი გადაიყრება და აი ამ ღომეწრის ულამაზეს ხეობას ვნახავთ. ეს სოფელი იყო უმოქმედო და რამდენიმე წლის წინ ირაკლი ექიმი, ყველა მიცით, ერთმა საქართველომ იცის, დასახლდა. მუდმივ მაცხოვრებელი ერთი კაცი ყავს ამ სოფელს და ამ კაცმა აღადგინა ეს სოფელი და დაარქვა, ესე რომ ვთქვათ, მუდმივ მაცხოვრებელ. ბრჭყალებში ვთქვათ, უზგურს წაართვა სტატუსი. აი, ხო. ეს სტატუსი მიანიჭა ამ ერთმა კაცმა. ზამთარ. მე ზამთარში ველაპარაკე ამ კაცს, დაიჭიხური იქ. ზამთარში ველაპარაკე ამ კაცს რა, რო ვიყავი და მაშინ გვითხრა, ზამთარში მეთქი რა ხდება მეთქი და შვილო ზამთარში მე ჯოჯოხეთიაო. არ თენდება, სუბნელაო. და ითვალე ისე დაკნელდება. სოსო! არა, არა, გაიტანს. არ გვატყობს, არა კაცო. ეს შეკვეთილი მქონდა. ჩემი მაინტერესებს სოსო თუ არ იზიეს და საჭმელს არ აჭამს. წეღა რო ვიმართე. ხო, ჩემი ქვემო საჭმელი მაგას ჩაუღებ. ისევ გამოაჩინა ხედი. მაგიტო ვიძახი მისტიკურია თუშეთი რა. ჩემთვის ნამბერ უან არის მთელ საქართველოში. ყველაზე ლამაზია, ყველაფერზე ლამაზია. თუ ჩემი ძმა ხარ, მე მიდიხარ იქ, გამოდი. მე ყველაფერზე ლამაზი. შენ უკეთესი არ გინახი ეტყობა. უკეთეს ხევსურეთი რამე. ყველაფერი ნანახი მაქვს შენ ვერ. ხევსურეთი ესეთი რეგიონალურად ვერ მეტყვი მუხბე, რომ მინიმუმ ორ-ორჯერ ნამყოფი არ ვიყო, მთელ საქართველოს მასშტაბით წერტის ხელს ვერ დაადებ. მშვენიერი. ეს არის სუფთად სუბიექტური აზრი. ისეთ ადგილებში რო დაადე შენ შეიძლება ყველას თავისი ურჩევნია და ყველას რაღაც ურჩევნია. რო გადადიხარ ბახმაროში და მერე ზემო ქედა აი სასწავლო ადგილია, მაგრამ ეს არა ხა ლეკიანობა აქ იყო სულ, საქონლის ძარცვა, მტკვეთა აყვანა, რავი, აი ყოველთვის. კადრში მოხვდი ნუ გზა. იმენა კადრში იყო. ეგ არა მოიჭრება ძია. მოიხედე იქ უყურე. დღეში სამჯერ ვიცვლით ტანსაცმელს ბიჭო. რა მინდებია. სამჯერ კი არა, ცხრაჯერ გამოვიცვალე დღეს მე მგონი. ნახე. სანამ აქ ვართ, სანამ ადგილი თავისუფალია. ზოგი ჰუდით არის, ზოგი ჯემპრით არის, ზოგი მაიკით არის, ზოგი ტიტველი დადის. ელოდებიან. ხიდს გადმოვედით, ეხა გომეწრის ხეობაში ვართ. აქ საპიკნიკე არის მოწყობილი. მშვენიერი ადგილი. კობაძია ქათამთა წერტილი. აქ ის არის. ვა, დედალი და დაუგზავნე. აბა ღორის ხორცი აკრძალულია ძმაო და. აი იმით არა? ჩვენ კლუბს გაუმარჯოს თუში! არა. გაუმარჯოს! მოდიხარ ალკესი. ალამდე! მოიცა ბიჭებო, ერთ კადრი გადამაღვებინეთ. აი რაღაცას ჩავსვამ. შენი მანქანა როდის გავასტიკეროთ? ეხლა. თათარია აგე. რა ქენი მე შენი არაფერში ჩემას ხარ ყველაფერი. არაფერში რო ადირად ხარ? აა, შენ. იყო და რავი რა გააკეთე ბიჭო. სპიკერდება ჩვენი ძმა. ოფიციალურად შემოგვიერთდება. ეს ცუდად ვრტყავს დაიცა. ზურა. კიდევ ერთი ლამაზი და მოხოდილი ფოლიკა შემოგვიერთდება. ერთი 10 კილოვანი შუკა ამაზეა რა. კი, ძმა. წავალ სადმე უეჭველი წამოვიდა ხოლმე. მაცივარი როგორ მახსოვ ეს გადატენილი მთელი ზამთარი. დამეჭი თუში. მოდი. ერთ წელი დარჩა მთელი ხორცა. მაგას ახლა მოვიღებ რა. ორი არ მოიყვე შუშა რა. რა არის ეს პროფესია? გასპეცებულია ის. ზოლები რო არ გქონდეს რა გქონდეს. პირდაპირ მივდივართ ლუკინო. კი, მოუხდა. ზემით მივდივართ. მოუხდა, აბა, თან ძმაო ერთი 10 ხენს მოგიმატებს ახლა. თავს ყველა ყოჩაღია. აა, ყველა მამალები არის. დაღლილი არც ერთი არ იქნება. ვენა, ბიჭო. ბიჭო. დაიცა სოსო. დაიცა ბიჭო! არა ძმაო, მე აქ ჩამსვენია. ბიჭო! სოსო! ბოლოს რო შეგაქანებ. სოსო ძალიან დამპალი არ არის, მაგრამ აი დაწვრა. სოსო შეხედე შუაში არის დაყიდებული. აი ეგ შეიძლება გჩაყირავდეს. სოსოს ამ ძერძი აქვს ვინმეს ხელში? იდი ბიჭო, ასიბერესა ტიალსა. მოდი, მოდი, მოდი. მოიცა ვიდე უჩავ. კარგით ხალხო რა. ბლოკი კიდე. არ ვარ მე ვთქვი. კაპიკს არ დავდებ. კაპიკს. 1 9 9 0. აი იმას. არა, ჩვენ რა ხართ? კარგი, ჩაგითვალეთ, გითვლით. რა წახვედი? წახვედი მოიცა და არ უნდა შეხვიდე? მოდი, მოდი. წავედით, წავედით ბიჭებო, დრო გავიდა ილიონი. წავედით. ბეჭვის ხიდი, ეს არის ესე იგი. ესეთი ისტორია და ტრადიცია არსებობს ბიჭებო, რომ დართლოში შემონახულია ყველაზე კარგად თუშურის სასამართლოს ანუ საბჭეოს, თუშურის საბჭეოს ადგილი. 12 საჯულისგან შედგებოდა თუშურის სასამართლო. აი ხედავთ კიდეც ადგილებს, გარშემო იყვნენ საჯულები. ამ ორი ადგილიდან ერთი იყო მსჯავრდებულის ადგილი, მეორე იყო მსაჯულის ადგილი რა, ბრალმდებელის ადგილი. ყველა ვიცით, რომ ულუაში წარმოადგენდა ნამუსის სიმბოლოს. ნამუსის სიმბოლოს და როცა სასამართლოზე მოდიოდა კაცი, ერთ ულუაშის ღერს აგდებდა ქვის ქვეშ, ქვის ქვეშ, ან რაღაცა ურმოში, ესე რაღაც. ცოტა იესახი ცუდი არის. ეგ ნიშნავდა ფაქტიურად დაფიცებას რა. რომ იქნებოდა ობიექტური და არა მიკერძოებული. აქ განიხილებოდა შედარებით მძიმე დანაშაულები ჩვენის აზრით და რაც მთავარია თუშეთში არ იყო სისხლის აღება, სიკვდილით დასჯა. ბოლომდე არ წირავდნენ. ხო, ყველაზე მძიმე სასჯელი იყო თუშეთში თემიდან და გვარიდან მოკვეთა რა. და თან იმასაც ჩანს აძლევდნენ, მე მგონი წლების მერე შეეძლოთ თხოვნით მოემართა. ხო, აი არ ვიცი. ხო, აქ წერია ეხლა იმ ისტორიაში და შეიძლება შესაძლოა რა. ხო, აი რაღაც წლების მერე შეეძლო რომ იყო კიდე სხვა გვარიდან, სხვა სოფლიდან მოსული ხალხი, რომელიც აი ხარიჩებიცულებს ეძახდნენ რა, ხარჯს დაკლავდნენ და გვარში მიიღებდნენ, თემში მიიღებდნენ, ესეთი ტრადიცია არსებობდა რა და ეს არის ძირძველი თუშური ტრადიცია და მე მგონი რომ დასაფასებელია და უნდა იცოდეს, რაც მეტი ქართველი ამოვა, მეტი ჩვენებური ამოვა, მეტი ნახავს აი ამ შესანიშნავ ადგილს. ისინი საძვალეები რა თუშეთში და? შენ იმ საძვალეებზე იძახდი? არა, არა, ის მე ვიძახდი, გუშინ წეღან რო ვიძახდი, ის არის წაროში. ყველას აქვს კაცო საძვალე. ყველას. არა, არა, ის ქალი შენ. ხო, ზევით არის, იქ ის სამაროვნები წაროშია. ის ძვლები და ის თავის ქალები და ისინი წაროშია. აი მეგობრებო, შენებარე სახლი არის. ეხა აქ უფრო ფართო და ისენი არის რა, საცხოვრებელი ქუჩაში არის გასავლელი რა სახლებს შორის. ჩვენ რო ვიყავით ჩატილში, იქ არის მსგავსი მშენებლობის სტილი. აი შეხედეთ, ესე ქვის დალაგების ტექნიკა, რომელიც ძველი, ძალიან დიდი ტრადიციაა ქართული და ეს დაღესტნიდან გადმოიტანეს ეს ტრადიცია, ხო? ეს ქვის დალაგების თუ? მაგას ვერ გაიგებ ეხა დაღესტნიდან პირველი აქ იყო თუ იქ იყო. ხო და შატილში არის ესეთი თემა, რომ სახლიდან სახლში ესე გადადიხარ, შეიძლება ქუჩაში გასვლა არ მოგიწიოს. ძალიან პატარა ადგილებია სახლ და სახლს შორის, მაგრამ აქ აი შეხედავთ კიდევაც ვიდეოებში, რომ აი არის ადგილები სახლებს შორის გასავლელი, გამოსავლელი. აი თუ გაინტერესებთ ეს შატილის თემა, შატილში როგორ არის, შეგიძლიათ გადაავლოთ თვალი, რამდენიმე ვიდეოს წინ გვიდევს. წინა წელს ვიყავით ამ დროს. ხო და ადვილად იპოვით მოკლედ ჩატილის განაშენიანების თემას. აი აქ გაჩვენეთ მოკლედ ესეა. უფროსებო, რა ხდება? აჰა, გირეკავით. რა ხდება ძიაშო? არა. თუშუნუქს მივაკეტით, მაო, ბევრი ძებნის შედეგად და ეხლა დავაჭაშნიკებთ. რა მნიშვნელობა აქვს კაცო გადა? 6 წერია. ხო, 6. ნახოთ რა არის. როგორ არის? პეჩიდან მოდი, აუ რა კაი, აი ეგ ვიყოთ რა. აა, აღარ მინდა ახლა წასვლა. აჰა, ძმა. ო, ისე აქ ჯობდა, დათლოში გაჩერე. ისე, დიდი კაცი ვარ, მაგრამ აი ეგ მოიწესება. ასტუმრები ყავდათ და. აქიმიძეების ოჯახში ვართ. მოიკუნდებოდი. სადა? აქიმიძეების ოჯახში. გადასაღებია, რა თუშუნი. ხო, ჩამოსვლა გადავიღე. კი ბატონო, პივა, პივა. მოასწრე. აი. ამა თუშური. ეს მაგარი სურათები გამოვიდა შენ. იქ გადაღებული. მაგა, ჩემი გა ყველას მაგან გამოვიდა, რან დავდე. გაგვიმარჯვებს. მე რაც გადამიღო ვერაფერი ვერ გამოიყვანა. აბა რომელზეა? ხო, ერთს კიდე დავღებთ ეიდა. არა, ხო. მე ერთი გადაგვიგე რა. დაკლებით ხელში კამანდას. ეს ლუდია ბიჭო, ლუდია კაცო. რავი, მე არაფერს არ ველოდები. ალუდი, ალუდი. ალკოჰოლი აქვს? აი იქიდან გადაიღე და ალკოჰოლი ეხა დაბალი. ისე რომ გადაგვრო. მე კი არაფერი პრობლემა. გაუფუშტება ეს ხარ ეს. აბა ბიჭებო. ჩვენს მოსვლას იქიდან გადაიღე და დათლო დახვედრას გავუმარტივ. ხო, კაი მე. აბა მე მგონი ერთ-ერთი ყველაზე კარგი ტური გამოდის და ერთ-ერთი ღირსშესანიშნავი იჯექი, მამია, იჯექი, იჯექი. სამგრეთ ჩაინიშნება ჩვენს ისტორიაში რა. კი. ჩვენ გაგვიმარჯვებს ბიჭებო. აი. აბა. აბა ვნახოთ. ცოტა მაგიდა გადიმი. გაგვიმარჯვებს. იქ რაღაცა მოდი ეს ან არა დაიშლება რა. ბიჭო, აი ეგეთ რაღაცებს როცა რამე გასაგებია ჩაგებდა საქართველოში თუ არ ვნაკეთებდი. გაგვიმარჯვებს აბა. იწვევს ადამიანებს. ოჯახს გაუმარჯვებს და თუშურლუც მივიწევს ეხლა, აი. რატო? უნდა დავაგემოვნოთ, დავპრომო. ეგ კოკოსატო. რა. აა შენ გენაცვალე. მაგარია რა. არა ბიჭო რას ამბობ? უნდა დაგველია, აა უნდა დაგველია. უნდა დაგველია ძმო. თქვენ ნაკაკეს დაცინი ხართ ძმაო რა. 20-იანი არ წავიღოთ. გამომართვე. ბიჭებს აინტერესებთ რამდენი წლის სახლიაო თუ გახსოვთ თქვენი? ხუთი საუკუნის სახლია. ეს სახლი. ეს სამი სართული იყო მარტო და ჩვენ ის მოვადგინეთ წინ აბაზანი რაღაცები. აი ხმის სახლია. ჩვენი პაპას აქ ხო. ძროხები ყავდა. ხო, პირველზე საქონელი, მეორეზე სასაკვირველი, მესამეზე საძინებელი, ხო, ეგ ვიცი. გვიანდა 30-იან მაგარია. ხუთი ლუდი და რა? ხუთი საუკუნე ძმებო. რას ვლაპარაკობ? ეს მერე მოშენებულია. არა, ეს ხო, მაგრამ ეს არის ძირი რა. ანუ აქ ხუთი საუკუნე ქართველი ვაჟკაცი ხალხი დარბოდნენ ამ მთებში მაღლა. ვაფშე აქ რო ავიღოთ უკვე რაოდენობა და როდემდე ჩერდებით აქეთ? როდესაც გავსინჯავთ ხო გასულ თამაში. როდემდე ხართ აქეთ? მე თვის ბოლომდის და ისე ოქტომბრის 20-მდის ჩერდებიან, ხო? სანამ თოვლი მოვა და რა. ნადირი არ არის, ხო? მოვა და გზები გახსნილია. ნადირი არ არის რა, არ ჩამოდის. რა არ არის? ნადირი, დათვი მგელი. ნადირი როგორ არ არის თუშეთში? არა, არა, სოფელში თუ მოდის რა. აქ კი, აი გზაზე დათვიც ნახეს. ხო. მგელი, წითელი მელა. ერთადერთი ნიამორია თუშეთის მთებში, საქართველოში აღარსად არ არის და. მე ხო, ყველგან ეს ჯერ გიწავ ქუეში რო გადავიხადეთ, თუ გაგვიმართებდა და ვნახავთ, მაგრამ არ გაგვიმართებდა. მე დავინახე და გადავარდი, მოდის გადავარდი. მართლა მე მინდა რომ ვნახო. საბურავი დაეჩვა ნადირას და მაგას ვაკეთებთ ახლა ვბერავთ ჯერ აბა მაღლა ამოიხედე. ვა! აბა ამოიხედე მარტივა და სულ მაღლაო. უსუპა! ბევრია ძია. არა, არა, არა. მიეცე ლაქონი. გაიცი მგზას. ცოტ მაიტანა მაგ. ბიჭო შეუყვანა მე მგონი. ძია ეგ უნდა დაგეშლა ნახევარი გაგეშლა. თუ არ შეუყვანა აბა. ეგ შეატოვე ვაფშე. უნდა დაეხვიო. ბიჭო დაახვიე არა, ბევრი იქნა. ეგრე, აი ესე ყოფ და მერე დანა გვაქვს? ჩააჭერ დან. დანა გვაქვს? არ გინდა ესეთ ვერ იღებთ, არაფერი არ არის. მოჩნდება. რა? მოჩნდება. ჩავიდა შიგნით? აბა წყალი, აბა გაჩუნდა? კი, კაცო. კი, კაცო, ეს იმენა მამა ამის. ეგ არის. რა იოსებ გადარჩე ასილი გოჭივით. არაფერი კაია ოქრო. დანა გვინდა, დანა. აი ის მოდი, აი ყამა დანა. აი ის მოაჭრა. ბიჭო ჩავთავე და შენ მოჭერი კაცო რაში გიშლი ხელს. ბიჭო, ეს შპორი უნდა მოაჭრას ახლა. მაგრამ ხო თარიქა შეაერთეთ მანქანა დავბეროთ პაკრიშკა. შეერთებულია. დასაკუქია პროსტა მანქანა. არ არის შეერთი, აა დენი. დააღე ჯამუკი მერე. დენი არ არისო. წამო ნელ-ნელა ჩავიდეთ ახლა ვინც. ხო, ხო, რა. შიშო არ არის. მოიწა ძმობას გაბიძებ, არ დაეშვა. პრიამოი არ დაეშვა. მოვიდა სასტამი. ნადირები მოიდნენ. აბა წავედით ეხლა. ქეიფისთვის სამზადისი დავიწყო. გათენდა მესამე რა მეგობრებო. მთებზე მთის წვერები მოთოველია. ამიტომაც აგვიცივდა ესე საკმაოდ ცივა მთელი ღამე კარგად ციოდა. მოკლედ ეხლა ნელ-ნელა ვისაუზმებთ და ჩავჯდებით მე და დავეშვებით ჯერ მოვინახულოთ კიდე რაღაცა აქ ახლო მახლო დარჩა რაღაცები და მერე დავეშვებით სახლებისკენ, ალბათ შუა დღის მერე წავალთ თბილისისკენ. აბა ჩავიდეთ რა ხდება სამზარეულოში. ის არაყი როგორ დაალიერებო, როგორ ლაპარაკობ? არა, ვიშალეთ დაგიწევ. აბა მოდი მოკლედ მოხვდი აბა. აბა ეხლა მადლობა. დავემშვიდობეთ პრეზიდენტს, თქვენ შემოგევლეთ. სასიამოვნოდ რო გავატარეთ, თქვენ გენაცვალეთ, ლომებო, კარგი იყო თქვენი ნაცნობა. წაწერა გადაიღე მე და მთავარი ლოზუნგი ჩვენ კლუბის ლოზუნგი, ხალხო. დიდი გადაიღე დააფიქსირე. აი ეგ არის ჩვენი კლუბის ლოზუნგი და მოწოდება, ესე რომ ვთქვათ რა. კარგი. აბა შემოგევლეთ. პირველად ვტოვეთ, მაგრამ რა ვქნა, აბა? არა არ გამიტოვებ ხარ ნაადრე. მე აი მე რო არ ვქნები აი ამ კაცის საბარია მთელი კლუბი რა, ამის კისერზე არის რა ესა. ვაჭამო ბავშვებს საჭმელი მშივნები არ დაგვეყოწინა. აბა გოჭები, გოჭები. დავაი შემოგივლეთ. დავაი. აბა შემოგივლეთ, კარგი იყო. კარგად. აბა ყოჩაღად. კარგად ალეკო, კარგად ძმებო. მედოვით, ამას მივხედავ თუ რამე. შენ რჩები ხო? აა უჩემოდ არ გამოვა არაფერი. ჯოს! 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 წავედი ჭკუებო. წავიდა. არა არა რამხელა, რამხელა. ნახე რამდენები არიან, ბიჭო. მოვედით ბოლო წერტილში, დაღესტნის საზღვრისკენ. ბოლო წერტილია ეს არის ძველი დიკლო. აი ამ მთების უკან უკვე დაღესტნის საზღვარია იქით. აქ არ არის დარჩენილი. არა, ის ბოლოში რა. აი ძველი ახალი დიკლო იქ არის. ეხლა ვართ ძველ დიკლოში. ჰო. დედა. საუკუნეებია რა, მე-10, მე-12. სოფლი არ არის? დარბაზანი არ არის. აბა წარმოიდგინე, აი ამ ტყეში რა ნადირზდიე მუხლა-მუხლა. რა, ეხლა აქედან შვილდისარი მიუწევს თუ რა მიუწევს? წარმოიდგინე რა მაგარი ჩასაფლება იცოდნენ ჩვენმა წინაპრებმა. და რა მაგრა ნადირობდნენ ძმაო, დაუკვირდით. ზეპირად იცოდნენ ეს გზები. მუხლი, ლუკა, მუხლი, ძმაო, მუხლი. აი მთაში აქედან ნადირზდიო. ფოტო გადავიღეთ ბიჭო. ნადირი კილომეტრებიდან იგებს თუ. არ იკვინება. ავედით. სასწაული დრო ვატარებ, აი სასწაული. მავგებალი ლამაზი ადგილები ტაგი რა არის. აბა სად არის? სად არის? შეშ არ არის. შეშ არ არის. რატო დგავარ ასე? მოკლედ მეგობრებო, დასრულდა კიდევ ერთი ჩემი აზრით შესანიშნავი ტური, სამდღიანი ტური თუშეთში მოგზაურობა. მოვინახულეთ შეძლების და გვარად ყველაფერი. დიკლოსკენაც ვიყავით, გომეწარიც ვნახეთ, პირიქითიც ვნახეთ. ამინდი დაგვემთხვა შესანიშნავი. წვიმაც ვნახვით, ნისლიც, ხედები, თოვლი, აი ყველაფერი იყო რა. დიდი ნაზავი შემოგვთავაზა ბუნებამ. ყველაფერმა მშვიდობით ჩაიარა, რაც მთავარია, ყველანი საღად ვართ, ჯანმრთელად ვართ, არანაირი ინციდენტი არ ქონია და ჩვენი კლუბის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე ღირსშესანიშნავი სამი დღე ჩაიწერა მეგობრებო და მადლობა ერთმანეთს, მადლობა უფალს მშვიდობისთვის და რა ვიცი, შევხვდებით მომავალში. დავამატებ კიდევ ერთ რამეს, რომ ჩვენი ტურის მასპინძელი გახდათ აგერ ბატონი ალეკო, თუში კაცი, რომელმაც წაგვიძღვა, გვანახა გზები, გვანახა ყველაფერი, რაც შეიძლებოდა რომ მოგვესწრო ამ სამ დღეში. მოგეხსენებათ, რომ გზა ცოტა თავისი რელიეფით რთულია და მთელი თუშეთის ნახვა შეუძლებელია ხალხო სამ დღეში დამერწმუნებით, ამიტომ განმეორებაც იქნება. ჩვენი მეგობრების დიდი ნაწილი სამწუხაროდ იძულებული გახდნენ გარკვეული ამბების გამო წაბრძანებულიყვნენ ცოტა ადრე და ვერ მოხვდებიან ეხლა აი ამ კადრში. აქედან მივესალმებით და ვეტყვით, რომ ძმებო, მშვიდობით მოვდივართ. და ვინც ნახავთ ამ ვიდეოს, მინდა გითხრათ, რომ იმოგზაურეთ ჩვენთან ერთად, ნახეთ თქვენი სამშობლო პირველ რიგში. და შეეხეთ იმ ისტორიას, საიდანაც მოდის ჩვენი ფესვები, დამერწმუნებით არა ძმებო? დიახ, რა თქმა უნდა. და ჩვენი კლუბი კიდე ახდენს იმას და აკეთებს იმას, რომ მოგზაურობთ საქართველოს ყველა კუთხეში და ვათვალიერებთ იმ ადგილებს, სადაც მისულა თუ არ მისულა ქართველი ადამიანი. გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი, შემოგვიერთდით და იმოგზაურეთ ამ ლამაზ საზოგადოებასთან ერთად. უღრმესი მადლობა თვითოულ თქვენგანს ძმებო. მადლობა თქვენ. რომ გამონახეთ დრო და საშუალება და წამობრძანდით ამ ლამაზ კუთხეში. ჩვენი დევიზია ჯერ საქართველო ნახე, სხვა მერე. აბა, ქუშხური დამშვიდობება როგორ უნდა, აბა? აბა! თუჩი. ორი ერთი ჯორჯიას. გაუმარ? ჯოს! გაუმარ? ჯოს! გაუმარ? ჯოს! და ბიჭებო, წყალობდეთ! წყალობდეს! კიდევ და კიდევ! წყალობდეს!